ოკუპირებული ტერიტორიებიდან იზოლებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრი პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავჯდომარეს გამოეხმაურა. ონუფრიშვილის განცხადებას, რომ ლტოლვილთა სამინისტროს ბიუჯეტით გათვალისწინებული თანხის ხარჯვის პრობლემა აქვს, სუბარის სიცრუის ტირაჟირებას უწოდებს. როგორც მინისტრი ამბობს, დავშვებელია, რომ საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტს ოპოზიციონერი ხელმძღვანელობდეს. Ძალიან სამწუხაროა, როდესაც პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავჯდომარე, რომელიც ჩემი პირადი მეგობარი იყო და შეეძლო გადაემოწმებინა, როგორცაც მას არ უნდა გადაამოწმოს და ამას ჰქვია სიცრუის ტირაჟირება. ეს არის ტყუილი, საკასო შეცვლილება არის 85%, ვალდებულებებისთან ერთად 90% და იმედი გვაქვს, რომ ამ კვირის ბოლომდე ეს 90% მიუახლოვდება 100%.